გომისაჩხერის გზაზე დღეს ავტოავარია მოხდა, რის შედეგადაც ერთი ქალბატონი დაიღო. ჭიათურიდან მომავალი მიკრო ავტობუსი სატვირთო მანქანას შეეჯახა. ავარიის შედეგად 7 მგზავრი დაშავდა, რომლებიც გორისა და ხაშურის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. Ჭიათურიდან მოდიოდით მარშრუტს მოუყვებოდით. ჭერათხევში მე ერთი მოსახლეობის რო გაი მეორის მოსახლეები არის. ამ დროს თბილისიდან მოდიოდა დიდი ის ავტო რაღაცა მანქანა, დიდი მანქანა, ყვითელი მანქანა. და ვე იმან იქით გაუხვია მართალია, რომ დაინახეს ერთმანეთი და ამანაკეთ, მაგრამ მაინც ვეღარ ბოლომდე ვერ მოუხვია მარშრუტმა. და ისიც გრძელი რო იყო, ბოლომდე ვეღარ გაიწია და შეეჯახენ ერთმანეთს. ვიქნებოდით ერთი ათი მგზავრი ალბათ, ზოგი საჩხერეში წაიყვანეს, ზოგი ჩვენ ხაშურში წამოვიყვანეს ორი ისა. აკეთ. შემოვიდა სულ ორი ავანტყოფი, თავის ტვინის შერყევით და ერთს აქვს თავის ტვინის შერყევა და ზოგადი ცხოვრის დაჟეჟილობა, მეორეს თავის ტვინის შერყევა და კიდურის მოტეხილობა, ცირეწვევის ძვლის მოტეხილობა. Ну, მდგომარეობა და მაკმაყოფილებები რომ ძიმეთ არ არიან, ჩაუტარდა თანამდებობა დახმარება, უგრძელდება მკურნალობა და გაეწერებიან ალბათ ერთ 2-3 დღეში. საქართველოს კონტროლის პალატა და ლატვიის სახელმწიფო აუდიტორული ოფისი სამ სამინისტროში ერთობლივ აუდიტს ჩაატარებენ. აუდიტი 2010 წლის 30 აგვისტოდან 2011 წლის 31 მაისის ჩათვლით ჩატარდება ჯანდაცვის განათლებისა და რეგიონული განვითარების სამინისტროებში. ერთობლივი აუდიტის შესახებ ხელშეკრულება საქართველოს კონტროლის პალატასა და ლატვიის სახელმწიფო აუდიტორულ ოფისს შორის დღეს ქუთაისში გაფორმდა. ლატვიის მხრიდან ხელშეკრულებას ხელი ლატვიის სახელმწიფო აუდიტორული ოფისის გენერალურმა აუდიტორმა ინგუნა სუდრაბამ მოაწერა. ბაზამანი ეს ხელშეკრულება ძალზედ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმდენად რამდენადაც ჩვენ ვიმყოფებით გარდამავალ ეტაპზე რეფორმების პროცესში ვართ. ინერგება საქართველოს კონტროლის პალატის საქმიანობაში თანამედროვე საერთაშორისო აუდიტის სტანდარტები. ამ პროცესში ძალზედ მნიშვნელოვანი არის ისეთი ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, როგორც ლატვია, იმდენად რამდენადაც მათაც ანალოგიური გზა გაიარეს სულ რამდენიმე წლის უკან. ჩვენ გვიხარია, რომ ვიმყოფებით საქართველოში ვართ თქვენს გვერდით და გიზიარებთ გამოცდილებას. ჩვენი კოლეგებია უცილებლად ჩამოვლენ საქართველოში და დეტალურად გააცნობენ ქართველებს იმ ცოდნას და გამოცდილებას, რაც ჩვენ გაგვაჩნია. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ეკლესიის საკუთრებაში არსებული მიწების მოსახლეობისთვის გადაცემისა და სპეციალური სოფლების შექმნის ინიციატივით გამოდის. როგორც უწმინდესმა დღეს საკვირაო ქადაგებისას განაცხადა, საქართველოში დემოგრაფიული საკითხი ძალიან მძიმეა. მისივე თქმით, ზოგიერთი რაიონების სოფლები, სადაც არის ბრწყინვალე ნიადაგი და მოდის კარგი მოსავალი, სრულიად დაცარიელებულია. პატრიარქმა მაგალითად მოიყვანა ისრაელში არსებული სპეციალური სოფლები, სადაც მოსახლეობა სასოფლო მეურნეო სამუშაოებს ერთად აწარმოებს. ამ სოფლებისთვის მიღებული შემოსავალიც არის საერთო. სამუშაოებზე კი მათ დასაქმებული ყავთ ახალგაზრდობა. მისივე თქმით, ამ სოფლებში აუცილებლად უნდა ცხოვრობდნენ ახალგაზრდები, რომლებაც უნდა გააჩინონ შვილები და გაამრავლონ ერი. პატრიარქის განცხადებით, მას აღნიშნულ საკითხზე საუბარი ჰქონდა საქართველოს პრეზიდენტთან და ხელისუფლება ამით დაინტერესებულია. რაიონებია, სადაც დაცარიელებულია სოფლები, ქართული სოფლები. იმ დროს, როცა იქ ბრწყინვალე ნიადაგია, მოსავალი დიდია, ჰაერი ბრწყინვალეა, ჩვენს ეკლესიას გააჩნია რამდენიმე ათასი გექტარი მიწა. მე მზად ვარ, რომ მთელი ეს მიწა მივსე, ვაჩუქო იმ ხალხს, რომელიც შექმნის აი ესეთ სოფლებს, 21 საუკუნის სოფლებს. იქ ამ სოფელში იქნება ტაძარი, საავადმყოფო, სკოლა და ასე შემდეგ. ის დაწესებულებები, რაც აუცილებელია ხალხისთვის. 11000 ახალგაზრდა დარჩა
უმაღლესი სასწავლებლის გარეთ. აი რა უნდა გააკეთონ ამ ახალგაზრდებმა? ან უნდა ნარკომანები დახვდნენ, ან უნდა იპარონ, ან უნდა რაღაც ცუდი საქმე გააკეთონ. საჭიროა სამწლიანი ლიცეუმის შექმნა, ლიცეუმების, და იქ ისწავლიან საღვთო წერილს, მსოფლიო ისტორიას, ქართულ ენას და ლიტერატურას, საქართველოს ისტორიას. ესაც ჩვენს გეგმებშია და შეიძლება მე შევხვდე განათლების მინისტრს და ვისაუბრებთ ამის შესახებ. ქართული მართლმადიდებლური ეკლესია დღეს ანჩისხატის დღესასაუსა და ანტონ მარტყოფელის ხსენების დღეს აღნიშნავს. ამ დღეს აღინიშნება ანჩისხატის გადაბრძანება ქალაქ ედესიდან ბიზანტიის დედაქალაქ კონსტანტინოპოლში. მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატი, ან როგორც მას საქართველოში უწოდებენ პირი ღვთის ხატი, ქრისტიანობის უდიდეს სიწმინდეს წარმოადგენს. ამ სასაულთმოქმედი ხატის შექმნა უშუალოდ უფალს ჩვენსას იესო ქრისტეს უკავშირდება, როცა განკაცებული ღმერთი ჯერ კიდევ ადამიანთა შორის ცხოვრობდა და მათ სასწაულები დაჯილდოებდა. ქალაქ ედესის მთავარი ავგაროზი მკურნებელმა სენმა შეიპრო. ექიმებმა მისი გადარჩენის იმედი დაკარგეს. მაშინ ავგაროზმა შიკრიკი აფრინა იესო ქრისტესთან და მისერა, რომ თუ ამ სნეულებისგან განკურნავდა, მის ყოველ ნებას აღასრულებდა და ურიებისგან დევნილს თავის სამეფოში მოსვენებით აცხოვრებდა. მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატი სადიდებლად, რომელსაც იმის გამო, რომ მრავალი საუკუნის მანძილზე ანჩის ტაძარში ესვენა, ანჩის ხატი ეწოდა. დღეს დიდი დღესასწაული გახლავთ ჩვენი ეკლესიისა, ჩვენი ერისა. მოგეხსენებათ, ედესის მთავარი ავგაროზი იყო პეტრით დაავადებული. მან განზარნა იესოსთან თავისი მხატვარი, რათა იგი მოეწვია თავისთან. მაგრამ მაცხოვარმა ამის მაგივრად დაიბანა პირი, მიიდო სახეზე სუფთატილო, რაზედაც გადავიდა მისი უთხმელი სახე. ეს არის პირველი ხატი, ხელთუქმნელი ხატი. დღეს ჩვენი ერის ცხოვრებაში დიდებული დღე. დღეს არის ანჩის ხატობა. ჩვენი ეს დიდებული ხატი, ქართველების მფარველი, ქართველების მფარველი, ამჟამად მუზეუმშია. ღმერთმა ქნას, რომ დაგებრუნოს დედა ეკლესიას და მოგვეცეს საშუალებას თემ ერს, ის უწმინდესობას, რომ აი აქ ამ ტაძარში ვილოცოთ და შევავედროთ საქართველო, რათა გაერთიანდეს და გაძლიერდეს და გავწყინდეს ქართველი ერი. ტრიბუნის მაღაროში აფეთქების შედეგად დაშავებული მაღაროელების ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, თუმცა სტაბილური. შვიდივე დაშავებული კვლავ თბილისის დამზრობის ცენტრში რჩება. სამი მაღაროელი აფეთქების დროს დაიღუპა. გადარჩენილები კი თბილისის დამზრობის ცენტრში 27 აგვისტოს გვიან ღამით გადმოიყვანეს. მათ სხეული 60%-ის დამზრობა მიიღეს. პაციენტების ზოგადი მდგომარეობა დილისთვის რჩება სტაბილურად მძიმე. შვიდივე გამოსულია შოკიდან, უგრძელდება მკურნალობა დანიშნულების მიხედვით. იქიდან საყურადღებოა ხუთი ავადმყოფი, რომლის სიმძიმე უფრო მეტია, ვიდრე დანარჩენი ორის. ერთი მაგათ შორის იმყოფება ხელოვნურ სუნთქვის აპარატს. რაც შეეხება ჩვენ ავადმყოფს, ობოლაძის ძალიან მძიმე მდგომარეობაშია და რა ვიცი, რაც თავარია, ვეხმარებიან, ამოდიან ეს სახლის ხალხი რა, ეს უფროსობა და იმედი გვაქვს, რომ უკეთესობისკენ წავა საქმე.